მოკლედ ეხლა ჩვენ ვართ ბატონ ზურაბთან, ზურაბ გუჯიაშვილთან სახლში და მინდა თვითონ ზურაბი გვეტყვის რა არის ეს სახლი და მოკლედ გეტყვით რომ სულ თავიბუდო ეს არის 234 კვადრატულ მიწაზე გაკეთებული ყველაზე თანამედროვე ჰაი-ტექი, რასაც ქვია, საუკეთესო ენერგოეფექტური სახლი, რომელიც ალბათ იშვიათობაა ჩვენს რეალობაში. ყველა ნახავს რომ როგორ შეიძლება პატარა კოპცია, ასე თქვა, სივრცეში მოაქციო ეს თანამედროვე ტექნოლოგიები და ეს ყველაფერი იყო ძალიან ჰარმონიულად შერწყმული ამ გორის ციხესთან. გორის ციხე ზუსტად ქვემოთ მდებარეობს ეს სახლი და არის რაღაც საოცრება. მოდი მოусმინოთ ზურაბს და გაგვაცნოს თავისი ეს სილამაზე. მე სიტყვები არ ყოფნის ისეთი აღთხოვანებული ვარ ამისი, რასაც აქ ვხედავ, იმიტომ რომ ყველაფერი მშვენიერი არის მარტივი. არ არის აუცილებელი იყოს ეს უზარმაზარი პალატები, უზარმაზარი სივრცეები, აი ამ პატარაში ისე შეგვიძლია ყველაფერი მოაქციო, გემოვნებოთ, რომ ყველანი აღთხოვანებულები არის. ახლა რომ მოდიოდი გოგოების სურათებს იღებდნენ, რაღაცა ნიშანდობლივ სივრცეთ იქცა გორის რეალობაში და მე ვფიქრობ, რომ ვინც ახლა ამას ნახავს, მოусმენს, ბევრისთვის მისაბაძი მაგალითი იქნება, რომ აი ესეთი ძალიან მაგარია. მიხარია ზურასი, ძალიან პატივსცემ ამ ადამიანს, ძალიან მაგარი კაცი არის და მინდა რომ ბევრმა ნახოს რა შეუძლია ერთ ადამიანს, აგერ სახლი დაწყებული, ბაღებით გაგრძელებული და ახლა მაცივარში. ყველაფერში მინდა რომ სრულდებოდეს. შემატკივრობდა, ძალიან კარგი ადამიანია, ძალიან ისეთი ირონება არის, რომელიც მხოლოდ პროგრესზე და მხოლოდ ასე თქვა წინსვლაზე და განვითარებაზეა ორიენტირებული და ნახოთ აბა მოусმინოთ რა სახლი ააშენა ზურამ გორში. ეხლა შემიძლია შეგიძლიათ ჩემს სახლში და მოგიყვეთ რატო არის ჩემი სახლი საინტერესო. იმიტომ კი არ არის მარტო საინტერესო, რომ ჩემია. რასაკვირველია, მაგის გამო ძალიან საინტერესოა, ჩემთვის ყველაზე საინტერესოა ცხოვრებაში. ზოგადად საკმაოდ საინტერესო ტექნოლოგიები მაქვს გამოყენებული ამ სახლში და მინდა მოგიყვეთ და გაჩვენოთ. მოგზაურობთ. ენერგეტიკა და ენერგოეფექტურობა ბავშვობიდან მაინტერესებდა, იმიტომ რომ მამა ჩემი 21 წლის განმავლობაში ენგურხესზე მუშაობდა და დავინახე მე პრინციპში რამდენად ძნელი არის იმ ენერგიის მოპოვება, რომელსაც ჩვენ არად დაგიდებთ, როდესაც ხმარობთ და ხარჯავთ. კაცობრიობა ძალიან ბევრ ენერგიას მოიხმარს და ეს რიცხვი მზარდია. საქართველოშიც ეს მიმართულება ფაქტია, რომ მზარდისკენ არის და უნდა ითქვას, რომ ენერგიის უდიდესი ნაწილი არც მძიმე მეტალურგიაში, არც მძიმე მანქანათმშენებლობაში, არც მეტალურგიაში, არც ქიმიურ მრეწველობაში, არც საავტომობილო ინდუსტრიაში იხარჯება, არამედ იხარჯება შენობების მიერ. და სხვადასხვა მონაცემით 40-დან 70%-მდე ზოგიერთ მეთოდიკას გააჩნია გათვლისას, შენობები ხარჯავს ენერგიის მაქხელა პორციას კაცობრიობის მიერ მოხმარებას. აქედან გამომდინარე, შენობის მიერ ენერგიის მოხმარების შემცირება საინტერესოდ შეამცირებს ჩვენს მიერ იგივე არა მარტო გადასახდელი ენერგიის საფასურის შემცირებას, არამედ ბუნებაზე მოხდენილი ზეგავლენის უარყოფითი შედეგების ასევე შემცირებას. ეს სახლი არის ეგრეთ წოდებული პასიური სახლის კონცეფციით აშენებული და ამ კონცეფციის შესახებ სრულიად შემთხვევით შევიტყვი 2009 წელს. ჩვენთან ჩამოსული იყო ერთი კონსულტანტი, რომელიც ჩემს კარგ ნაცნობს უზრდა კონსულტაციებს ხის ენერგოეფექტური სახლის ასაშენებლად, მაშინ ესე ვიცოდი, ჩვენ რომ ეს იყო ხის ენერგოეფექტური სახლი. ეს კაცი იყო ჩამოსული ავსტრიიდან და მან დიდი სიამაყით მითხრა, რომ მეო
ისეთ ტექნოლოგია მაქვს საქართველოს ჩამოტანილი, რომ ამ ტექნოლოგიით აშენებულ 200 კვადრატული მეტრი ოდენობის სახშიო, ჩემს სახშიო ავსტრიაშიო, გათბობაზეო 200 ევრო მეხარჯებაო. ახლა გაკვირვებით რასაკვირველია გამიკვირდა ეგ, იმიტომ რომ 1 კუბური მეტრი გაზი ავსტრიაში 1 ევრო ღირს და შესაბამისად იქ ენერგეტიკა საკმაოდ ძვირია. და ეს 200 ევრო თავისთავად არ არის მაღალი რიცხვი. მაგრამ იხტიბარი არ გავიტეხე და ვუთხარი, რომ კი მაგრამ მეთქი მე 200 კვადრატული მეტრი ბინა მაქვს და 200 ლარზე მეტი არც მე მეხარჯება მეთქი გაზში თქო და დიდი ამბავია. იმან მიპასუხა, რომ შენო ალბათო ყოველი თვის ანგარიშს გულისხმობო. რაზედაც მე ძალიან აი მაშინ კი ძალიან გამიკვირდა და აღმოჩნდა რომ ეს წლიური ბალანსის შესახებ მეუბნებოდა ამის შესახებ თავისი ხარჯის და იქვე მითხრა რომ აი ხა გატყოფო სახეზეო რომ ეს არ აგჯერაო. ხა ამჯერა კი არა მეთქი კი შეიძლება ჯეროდეს თქო იმიტომ რომ შეიძლება რამე საინტერესო თბილი ადგილი იპოვე ავსტრიაში და სად მიაგენი თქო ასეთ თბილ ადგილს არცაც არ მიმნია ალპებში მაქვს ესახლეო და 200 ევრო მყოფნისო წელიწადში მის გასათობად. და მან მითხრა აი ნახეო ინტერნეტშიო არის ეგეთი რესურსიო, საკმაოდ ბევრიაო, მართლაც ბევრი არის გამოქვეყნებული პასიური სახლის შესახებ. Passive house ესე ქვია. ისტორიას რომ მივყვეთ 70-იან წლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში მის მიერ ისრაელისთვის აღმოჩენილი მხარდაჭერის გამო მკვეთრად შეამცირეს ნავთობის ექსპორტი არაბულმა ქვეყნებმა, რასაც მოყვა მძიმე ენერგეტიკული კრიზისი ამერიკელებისთვის. რის შედეგადაც მათი საყვარელი დიდი ავტომობილები ჩანაცვლა შედარებით პატარა იაპონური ავტომობილებით და ბევრი სხვა რამე მოხდა. მათ შორის არქიტექტურაშიც გაჩნდა ეგრეთ წოდებული აი ამ მზეზე ორიენტირებული სახლის იდეა, რომელიც საშუალებას მისცემდა შენობას ისე ყოფილიყო აღჭურვილი ფანჯრებით ისეთ ორიენტაცია ჰქონოდა, რომ მაქსიმალური ეფექტი მიეღო ზამთარში დაბლა მდგომი მზისაგან გასათბობად და ზაფხულში მაღლა მდგომი მზე მაქსიმალურად მოერიდებინათ სახლისთვის, რათა სახლში არ მოხვედრილიყო მზის პირდაპირ მწველი სხივები და არ გაზრდილიყო სახლის ენერგომოხმარება. უნდა ითქვას, რომ ამერიკელებს დიდად არ დასწავლათ ამერიკელ არქიტექტორებს ამ ტექნოლოგიის განვითარება, იმიტომ რომ მალევე აღმოაჩინეს ნავთობის მოწოდების ალტერნატიული წყაროები ამერიკის ბაზრისათვის და ამიტომ ამ საკითხის აქტუალობა მალევე დაუმთავრდა. თუმცა აქტუალური გახდა ევროპაში, რომელმაც 1980-იან წლების შუაში, უკვე უფრო ბოლოსკენ დაიწყო ამ მეთოდიკაზე და ამ იდეაზე ფიქრი და განავითარა შემდგომ. ახლა უნდა ითქვას, რომ მზეზე ორიენტირებული შენობები საერთოდ არ არის უცხოხილი, კაცობრიობა მუდმივად იყენებდა მზეს, ბუნებრივი ვენტილაციის, კონვექციური მეთოდების უტილიზაცია ხდებოდა ისეთ რაღაცებში, როგორც არის მაგალითად ირანული ლოჯიებით აღჭურვილი დახურული შენობები, რომლებიც დაფარულია სიცხისაგან, ან თუნდაც ჩინური პაგოდა, რომელიც არის თავისი მრავალსართულიანი ვენტილირებული სახურავით საშუალებას იძლევა, რომ გაუსაზღლის სიცხეს ადამიანმა გაუძლოს უფრო ადვილად. ამ ტექნოლოგიამ ევროპაში საინტერესო მიმართულებით პოვა განვითარება. ევროპელებმა გამოიყვანეს მეთოდი და დახვეწეს იგი და მიიყვანეს პრინციპში საინტერესო დონემდე, რათა ყოველდღიური ყოფა გაეხადათ ხელმისაწვდომი, კომფორტული და ძალიან საინტერესო. იმისათვის რომ მიეღწიათ შენობის მიერ გამოყენებული ენერგიის შემცირებისათვის საჭირო გახდა აუცილებელი გახდა თბოიზოლაციის ძალიან მაღალი სტანდარტის დანერგვა. თბოიზოლაციის ისეთი დონის დანერგვა, როგორიც არის ამ სახში საჭიროებს განსაკუთრებულ თბოსაიზოლაციო მასალების რაღაც განსაკუთრებული ზომის და ოდენობის და სისქის გამოყენებას. მე ესენი მიადგნენ ისეთ საკითხებს, როგორიც არის ჰერმეტულობა, ამ სახში გამჭოლი ნიავი არ უნდა იყოს და როგორიც გინდა ქარი ქროდეს გარეთ, თუ ფანჯრები დახურულია, კარის გაღებისას ქარმა ხელიდან არ უნდა გამოგლიჯოს. რაც ჩვეულებრივად ცნობილი ფაქტია, ჩვეულებრივად მივიჩნევთ მაგას და ჩვენს ტრადიციულ შენობებში მაგას არ ვაკვირდებით. და სინამდვილეში ეს ქარი, რომელიც ასე თავისუფლად დასეირნოს ჩვენ სახლებში, ჩვენს ენერგიას ჩვენს მიერ მამასისლად ნაშოვნი ფულით გასათბობად გამოსაყენებელ ენერგიას ისევე იმ ქარს ატანს. შესაბამისად, იმის შემდეგ, რაც დადგა ჰერმეტულობა
აუცილებელ ფაქტორად იქცა და ჰერმეტულობა დაუწესეს სახს სტანდარტად, დადგა სავალდებულო ვენტილაციის საკითხი. ვენტილაცია მიიღწევა ამ ჩვენს შენობებში იძულებითი შემომტანი და გამტანი სინქრონული ვენტილაციის მეშვეობით. სისტემა არის, რომელსაც ერთი მხრივ შემოაქვს ჰაერი და იმავე სისტემას მეორე მხრივ სხვა წერტილებიდან გააქვს ჰაერი. ეს საშუალებას იძლევა ჯერ ერთი რომ ვენტილაციამ ეფექტურად იმუშაოს, მეორეც მიმართული ნაკადები ჰაერის უზრუნველყოფს სუნის არ გავრცელებას, არასასურველი სუნის კერებიდან, როგორც არის სამზარეულო სააბაზანოები, სამყოფ წერტილებში არ გავრცელებას უზრუნველყოფს ასეთი მიმართული ვენტილაცია. ვენტილაციის შემდგომი ეტაპზე გადასვლა მოხერხდა იმითი, რომ ენერგოეფექტურობის კიდევ უფრო მეტად განსაზრდელად ადამიანმა მოიფიქრეს ეგრეთ წოდებული რეკუპერაციის სისტემა, რომელიც აი სხვა სიტყვებით რო ვთქვა, ძალიან ადვილად რო ასახსნელი გავხადო, შემოსატან და გასატან ჰაერს ერთმანეთში ენერგეტიკულ ენერგიის მიმოცვლას ახდენინებს ისე რომ ჰაერის მასები ერთმანეთს არ შეერიოს. ეს ხდება თხელი მემბრანით გაყოფილი მრავალარხული სისტემის მეშვეობით, რომელიც ახდენს სითბოს მიმოცვლას, მაგრამ ჰაერის ჭუჭყიანი ჰაერი, გასატანი ჰაერი არ ერევა შემოსატან ჰაერს. მაგრამ სამაგიეროდ აი ხა ზაფხულში ჩემი გასატანი ჰაერი ჩემს სახლში გაგრილებული, გარედან შემოსატან ჰაერს შეაგრილებს. რაც საშუალებას იძლევა რომ კონდიცირების სისტემა მხოლოდ უკვე შეგრილებული ჰაერის შემდგომი შეგრილებისთვის, გაგრილებისთვის იმუშაოს და შესაბამისად ბევრი არ დახარჯოს. შეიძლება არ გეჩვენოთ წარმოუდგენლად, მაგრამ ამ სახლს, როდესაც ფანჯრები ღია არ აქვს, მაშინ უფრო კარგი ეფექტი აქვს ვენტილაციაზე, ვიდრე ფანჯრები რო ღია ქონდეს. იმიტომ რომ დახურული ფანჯრებით ეს სახლი ახდენს ყოველ საათში 100%-ით ჰაერის ცვლას. და თან ეს ჰაერი არის ბიოლოგიურ ფილტრებში გავლილი და სრულად არის ჩემთვის ყოველ შემთხვევაში მე ალერგიული გახლა ვარ, ძალიან გამაადვილებელია ცხოვრების, იმიტომ რომ კომფორტის ძალიან დიდი დონე მაქვს. ეს ყველაფერი იძლევა საშუალებას ფანჯრებისა და შემინვის განსაკუთრებული სტანდარტის გამოყენების პირობებში კი განსაკუთრებით იძლევა საშუალებას დაბალი მოხმარების ენერგო დანადგარმა სრულად უზრუნველყოფს გათბობას და გაგრილებას. სტანდარტი, რომლითაც დღესდღეობით ევროპა საყოველთაოდ სარგებლობს, გულისხმობს, რომ ენერგოეფექტურად ითვლება სახლი, რომელსაც 70 ვატზე მეტი არ სჭირდება გასათბობად კვადრატულ მეტრს. შედარებისათვის ის სახლები, რომლებსაც ჩვენ ვიყენებთ, დაახლოებით 300-350 ვატს მაინც გაიხმარს კვადრატულ მეტრზე სიმძლავრეს გასათბობად. გერმანელების მიერ სტანდარტად ქცეული პასიური სახლის ნორმები გულისხმობს, რომ 15 ვატი უნდა იყოს მოხმარება კვადრატულ მეტრზე გათბობის მიზნებისათვის. ის სახლი, რომელშიც ახლა მე თქვენ გმასპინძლობთ, ფრანგებისგან მაქვს შეძენილი, ფრანგების კომპანიას ქვია Pop-up-ი, ეგეთი Pop-up House-ი ქვია კომპანიას, ძალიან საინტერესო რამეა. ამათ მიაღწიეს 11 ვატს კვადრატულ მეტრზე. სხვა სიტყვებით რო ვთქვა, 84 კვადრატული მეტრია ჩემი სახლის ფართობი და 900 ვატზე მეტი არ სჭირდება გასათბობად. სხვა შედარება რო გავაკეთოთ, ფენით რო ვათბობდე, თმის გასაშრობი ფენით, დღე-ღამის განმავლობაში დროის ნახევარს ეს ფენი გამორთული იქნებოდა. ამ სახლის აშენებას სულ 3 თვე დასჭირდა შემოსვლამდე და სახლის დადგმას კი მისი ნაჭუჭის სრულად დადგმას 4 დღე ეყო, იმიტომ რომ ის ფრანგი სპეციალისტი ჩამოვიდა და წინ დაძლებებული ბლოკებისგან, რომლებიც ჯამური წონა იყო 8.4 მეტრი ტონა და რომლებიც ჩამოვიდა 3 კონტეინერით, ჩვენ ეს სახლი დავდგით, მისი ნაჭუჭი, ქვედა გადახურვა, ზედა გადახურვა, კედლები დავდგით 3 დღე ნახევარში. და ეს ფრანგი წავიდა ჩვენგან. და შემდეგ უკვე დანარჩენი მოვუნდით მის შიდა დეკორატიულ მოწყობას. ამ ყველაფრის შემდეგ მოგვისწრო ძალიან საინტერესო წამოწყებამ, რომელიც საქართველოში ენერგო სისტემის რეგულატორმა შემოიღო
მარეგულირებელმა დაავალდებულა ენერგოკომპანიები, რომ თავიდან 100 კილოვატი იყო ეს ვალდებულების ზღვარი, ახლა არის 500 კილოვატი. ამ ზღვარის შიგნით დადგმული მიკრო ელექტროსადგური, მიკრო სიმძლავრეები ყოველგვარი რეგულირების გარეშე ვალდებული გახადა მარეგულირებელმა ოპერატორები, რომ ყოფილიყვნენ დაერთებულები გამარტივებული წესით ენერგოსისტემაზე. დავწერე განცხადება 200 ლარი გადავიხადე და რამდენიმე დღეში დამიყენეს ორივე მხარეს მომუშავე მრიცხველი, რომელიც ჩემს მიერ გამომუშავებელ ელექტროენერგიას აღრიცხავს და ჩემს მიერ მოხმარებულ ელექტროენერგიასაც აღრიცხავს და სახლის სახურავზე დავაყენეთ 5 კილოვატი სიმძლავრის მზის ელექტროსადგური, რომელმაც პრაქტიკულად თითქმის ნულამდე შეამცირა ჩვენს მიერ ამ სახლის მიერ მოხმარებული ელექტროენერგია ნეტო. და ზოგიერთ თვეში ზაფხულის თვეები იგულისხმება განსაკუთრებით, იმიტომ რომ დღის ხანგრძლივობა დიდია და მზის რაოდენობაც ბევრია. ზოგიერთ თვეებში პირიქით ენერგოკომპანიას უგროვდება ჩვენს წინაშე დავალიანება მოხმარებულ ელექტროენერგიაზე. მე შემიძლია სისტემები დაგათვალიერებინოთ, როგორ ხორციელდება ამ სახლის გათბობა და გაგრილება. აი აქ გახლავთ ის თბური სისტემის შიდა ბლოკი, რომელშიც გარე სამყაროდან შემოტანილი ან გარეთ გასატანი სითბო ბრუნავს. მუდმივად ხდება ამ რეზერვუარში წყლის გაცხელება, როდესაც კი გაიგებს ეს მოწყობილობა, რომ წყალს ტემპერატურა დააკლდა, დარეზერვებულზე ნაკლები გახდა, გადაერთვება და იწყებს მის გაცხელებას. ამ რეზერვუარში გროვდება ზაფხულობით ცივი წყალი, რომელიც გამოიყენება, ცივი ანტიფრიზი, რომელიც გამოიყენება სავენტილაციო სისტემაში გამავალი ჰაერის გასაგრილებლად, ზამთარში კი აქაც ცხელი წყალი გროვდება, რათა შეატყოს. ზაფხულში უფრო საინტერესოდ მუშაობს ეს სისტემა, იმიტომ რომ გაგრილებაზე და გათბობაზე ერთდროულად მუშაობს. და იმიტომ რომ ცხელ წყალს ხაცხელებს გათბობით და აგრილებს ჰაერს. რომ წარმოვიდგინოთ, ახლა საქართველოში ძალიან პოპულარულია კვადრატული მეტრობით კონდიციონერებისა და თბური ელემენტების დათვლა და 20 კვადრატულ მეტრს ათბობს, ასე მიაჩნიათ, აგრილებს უпроსტად ასე მიაჩნიათ 12000 BTU-ს სიმძლავრის კონდიციონერი. ეს სახლი 84 კვადრატული მეტრია, როგორც გითხარით, 7 მეტრი 12 მეტრია მისი გაბარიტები, 9000 BTU-იანი თბური ტუმბოს მეშვეობით გრილდება და თბება ზამთარ-ზაფხულ. ოღონდ 9000 არ იყო საჭირო სიმძლავრე. 7000 იყო საკმარის სიმძლავრე, მაგრამ Panasonic-ს ევროპულ საწყობში არ აღმოაჩნდა 7000 BTU-იანი თბური ტუმბო და ბოდიშმოგუხადეს და 9000-იანი მოგცეს 7000-იანის ფასად. ახლა გვაქვს ცოტა უფრო მეტი სიმძლავრის მქონე თბური ტუმბო, რომელიც სახლს შეეწყო და მუშაობს შვედურად. გარეთ არის მოთავსებული ჩვეულებრივი კონდიციონერის გარე ბლოკისგან რო ვერ გაასხვავებთ ისეთი გარე ბლოკი. სახლის შიგნით არის მოთავსებული შიდა ბლოკი, რომელიც ჰაერს კი არ ათბობს და ჰაერს კი არ აგრილებს, არამედ თხევად სითბოს გადამტანს ამ შემთხვევაში ანტიფრიზ გლიკოლის ხსნარს აგრილებს ან ათბობს და ვიღებთ გაგრილებას და სითბოს. მე შემიძლია მოგვიანებით გამოგიგზავნოთ და თუ შეგიძლიათ ეკრანზე გამოსახოთ რა რეალური დანახარჯები აქვს სახლს. მაგალითად, გათბობის დღეს, გაგრილების დღეს, ცხელ წყალზე რამდენი ენერგიას ხარჯავს. საშუალოდ მხოლოდ გათბობისათვის ყველაზე ცივ პერიოდში ლარი და 50-ზე მეტი არ დაგვიხარჯავს. საშუალოდ ლარი გამოგვდის დღეში გათბობაზე დასახარჯი ელექტროენერგიის საფასური.